ნინო. ბევრი უკითხეთ ხო წავიკითხეთ მაშინ. გთავაზობ ასეთ რაღაცას, რომ ერთი კვირის მანძილზე შეგვიძლია მივიღოთ გადაწყვეტილება, ქართული პარტიები ერთიან იმაში, რომ ეს ამბავი გადავაბოროთ, მაინც შეიძლება გამოვიდეს. თუ პასუხისმგებლობას იღებთ, მაშინ სამოქალაქო ომზე წასვლას გრძნობ. მე პირიქით 100 კაცი სიკვდილს იღებს და 500 კაცი სიკვდილს იღებს. ხო, ეგრეა კი. და ყველა ერმა რომელმაც რაღაცას მიაღწია, სიტყვით არის იმის იმიტომ მორტყული ყველას. ევროპელები და ამას არ აკლია ახლა. არ აკლია, ეგრეც არ არის, ახლა 200 წელია სიკვდილი არ დაგიგრია. მერე იცოდე პროცესი რო დაიწყებს. იქ უკვე არა, თვლა რომ ერთ კაცს ხელი მოჭვრა და ორს თავი მოეჭვრა, უკვე всё, მორჩა დამთავრდა რა. მე ვიცი ამ ზარბად არ ამბობ. მორჩა იქ უკვე წასვლა აღარ უნდა დაიწყო, რას მერაგე. და 40% რომ ხალხს ჭირს არ პატიებს, მე მაგას ვერაფერს ვერ ვხედავ ახლა. ის განათებული რო ქონდეს ტვინი ამ ერთს, მაშინ რევოლუცია აღარ იქნებოდა საჭირო რა. რის საფუძველზე ამბობენ ეს 40 ამბობს სააკაშვილს მიწას საწო? ნუ ეხლა ესე დეტალურად არ ვიცი, მაგრამ მითხრეს ეგ. რეალურად მიგაჩინე შენ? არ ვიცი ანზორიკო რა, ჩვენც მაინც ჩვენს წრეში ვტრიალებთ რა. ჩვენ რა მიგჭირს? ჩვენ ვისი? რევოლუციონერი. 35 არის კმაყოფილო და 15 პირდაპირი მხარდამჭერია რა. რა გინდა მაშინ პირისპირ ნაპირისპირ? ხო, რეალურად ეგრე არის. არა, საზოგადოება ძალიან გაყოფილია. რუსეთთან დაკავშირებითაც. რუსეთს რამდენი? 50-50-ია. ხო და გეუბნები კავკასიურ თავს იტრიანებდი რა. ორი წლის ნაომარ ქვეყანაში 50% ცოტაა? ნუ რა. დებია რომ ძალიან ბევრი. ესეთი იმის განცდა, მტრის განცდა არა 50%-ში ვაფშე არ არის. მხარს რამდენი უჭერს რუსეთთან და რუსეთს? არა, დაახლოებას ყველა უჭერს მხარს. აი პრორუსულია 50, ხო? იცი რა ხა მე არ მინდა რომ რაღაცა მოგატყუო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში პოლარიზებული არის საზოგადოება, რა ხა მე მითხრა რომ თქვენო ნაწილობრივო დაგაზარალათო ამ რუსეთთან ურთიერთობამო ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ, ანუ ვერ იმას იძამო რა. იმიტომ რომ აი პირდა პრაქტიკულად შუაზეა გაყოფილი. 31 წელს კაც გამო. თავისუფლების მოედანს გაახსენებთ ეგა? ხო და მივიდი ახლა და მithვალოს ისმა 30 70. აუ როგორ გჭირდებოდა ეს რა. იქნება მოვალ, ხო. იმათ არაფერი არ უნდათ ნინა. გადარიცხვების მეორე დღეს რო ჩათვალეს всё. ესენი როგორ გაყოფილები არიან? ნუ როგორ? რა? ვინი? ნაცები? ხო. როგორ გადიან ჩვენ რას ვიზამთ? არა, მაგენი ეხლა არიან რთულ მდგომარეობაში, ანზორიკო, იმიტომ რომ აბაშო მართლა თვუ ისე მივყვებით, რომ რეალურად ვერაფერში ვერ გედავებიან რა. მიგნევები და ისინი ექნებათ რაღაცები და გამოვიდი. აი ვაკეთებთ ამას არ ვიცი. და ხო იცი, ის იქნება რა, ეგიფტის ვარიანტი იქნება, ძველი მთავრობა უნდა იყოს ყველა ვარიანტში. ძველი მთავრობა უნდა იყოს, აბა კრება რაღა გინდა მაშინ. სიავლას კარგი ჭერტამო. კომენდანტი კი ჩანს და საგანგებო მდგომარეობა ერთი. მაგრამ ეგვიპტეში დაალაგეს სამი თვე არ გასულა ტურისტები ჩავიდნენ. მაგრამ იქ ჯარია ძლიერი. ჯარია იქ ძლიერი. ჩვენი ჯარი წიდაგირია როგორც, მაგრამ მთლეა რა გინდა. და ჯარში ისეთი სიტუაციაა, უშ. ხო. არა, რა ჯარი დაივიწყო. აბა პოლიცია ვერ მოგვერება. მკვიდრის ბატალიონი გვესვის თვითონ? არა, კაცო, სულიერია რა. კოდრის ბატალიონის შეიძლება კოდრის ბატალიონი გადმოვიდეს და გადაგიხელოს გზა, გაგიყვანოს ტანკი, გაგიყვანოს ბეტერი, მაგრამ არ მისულს. რატო ხარ ეგრე დარწმუნებული? იცი რა არის კოდრის ბატალიონი თუ მესვის, ხო? პირველი იერი გავიცილებ და მერე წავიდეს და ბრუსკეცთან გააპირებს ურთიერთობა.